الحمد لله شلون تكسريتي ასეთი კიცეთ ისეთი გუგუნი შეიძლება ვიჭი დროს დრო თუ გაიგონებ ძალიან საშინელი რაღაცა და მომენტალურად როგორ ვიფიქრებდი რომ სახურავი გადმოვარდა გადავიხედე რომ სახურავი ყო გადმოვარდა ერთ ბაშა რატო იცი კარგი გაკეთებული ხედავ ძველი მასალა დაფუტურებულია დატოვებული ისეთ რატო სხვები არ გადმოიყარა მოვიდა შეტყობინება, გამოვედით ადგილზე. ხედავთ რომ დაძარალებულია აკავლობა. გადმოწვინდა სახურავიდან ყველაფერი დაინგრა, ქარმა წამოიღო. ჟესტები, მანქანები დამდროულია მანქანები. ბავშვები მობილიზებულები ვართ, ვაკეთებთ ყველაფერს, წმინდავთ აკავლობას, რომ გამოასწორო და უსაფრთხოა იყოს დაცული. ავეჯით მაღლა სახურავებზე, გადმოყარეთ თუ რამე იყო გადმოსაყრელი ჟესტები, რომ ხალხი დაბლა არ მოყვეს. ვაკეთებთ გადმოწვინდა სამუშაოებს და დამთავრდება მაგით ყველაფერი ალბათ. Mais ça, mais ça, tout le monde.